ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატები უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების კანდიდატურების შერჩევის შესახებ ინფორმაციას მიაწოდიან. როგორც არამოსამართლე წევრები ამბობენ, შერჩევის პროცედურა იმდენად სერიოზული დარღვევის ფონზე წარიმართება, რომ მისი გაუქმება აუცილებელია. მართული გუნდის ყოფილი წევრის ლევან გოგიჩაიშვილის განცხადებით კი ხელისუფლება ყველანაირი მეთოდით ცდილობს სასამართლოში დატოვოს კლანის წევრი მოსამართლეები და ამ ფორმით სრულად აკონტროლოს სისტემა. ჩვენ ვითხოვთ, რომ შეწყდეს ეს პროცესი, ამის მთავარი მიზეზი გახლავთ ის, რომ არის ძალიან სერიოზული დარღვევები სამწუხაროდ ამ კლანმა, ამ ჯგუფმა, რომელიც დღეისათვის სასამართლო სისტემას მართავს და რომელსაც თავისი სურვილი ცხადია, რომ აქვს, რომ თავისი ხალხი შეიყვანოს უზენაეს სასამართლოში, დაუშვეს მათ სერიოზული შეცდომები და დაარღვიეს მათ კანონი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს დარღვევები არის გასათვალისწინებელი ფაქტორი და ვფიქრობ, რომ აი ამ დარღვევების გამო პროცესი სამართლიანად უკვე ვეღარ წარიმართება. დამოუკიდებელმა დეპუტატებმა მოვიწვიეთ იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრები ბოლო პერიოდში იუსტიციის საბჭოში განხორციელებულ, ვთქვათ, მოსმენებთან იმ პროცესთან დაკავშირებით, რომელიც მიმდინარეობს უზენაესი მოსამართლის შერჩევის პროცედურებთან დაკავშირებით, შესაბამისად, იქნება გამომდინარე, რომ არც ქართული ოცნება და არც იუსტიციის საბჭო არ ცდილობდა ამ პერიოდის განმავლობაში საზოგადოების ინფორმირება მოეხდინა. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ცუდა წარიმართა პროცესი, ძალიან ბევრი დარღვევების ფონზე წარიმართა პროცესი. კლანი და ამ შემთხვევაში უკვე პარტიის თავმჯდომარე ივანიშვილი ცდილობენ, რომ გაიყვანონ საკუთარი სასურველი კანდიდატები.